საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინიციატივით შესაძლოა კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე ძეგლებისთვის სტატუსის მოხსნის პროცედურა გამარტივდეს. საკანონმდებლო ორგანოში კანონპროექტი უკვე ინიცირებულია, თუმცა განხილვები ჯერ არ დაწყებულა, ვიდრე საკითხზე მუშაობას პარლამენტი დაიწყებს. 11-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ პეტიციაზე ხელმოწერების შეგროვება დაიწყო. მესამე სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კანონის მიღების შემთხვევაში ქვეყანას მილიარდი რესურსის მთლიანად გაქრობა ემუქრება. ეკონომიკის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტის მიხედვით, რომლის განხორციელებაც უწყობს კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონში სურს ძეგლზე სტატუსის მოხსნა, ისეთ შემთხვევაში ხდება შესაძლებელი, როგორიცაა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის აუცილებლობის არსებობა. იურისტების თქმით, აღნიშნული ტერმინები ფართო ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა და ამ გზით ხელისუფლება უკანონო ქმედების კანონიერი გზით განხორციელების საფუძველს ქმნის. მიგვაჩნია, რომ ნორმის ცვლილებიდან გამომდინარე, ნორმა თვითონ არ არის განჭვრდადი ხასიათის, ის მრავალ გამოსავალს იძლევა და სახელისუფლებო ორგანოებს მიცემს ამ უფლის მიგვაჩნია, რომ არასწორი ინტერპრეტაციის საშუალებას, იქიდან გამომდინარე, რომ თვითნებობის მაღალი ხარისხი ექნება. მიგვაჩნია, რომ ხანდახან სექტორის სტატუსის მოხსნა მოხმარდება, ასე ვთქვათ, საბიუჯეტო დაფინანსებას და გაიყიდება ინვესტიციების მიზნით. აქედან გამომდინარე, ეს საკანონმდებლო ცვლილება არ ემსახურება ამ კანონის მიზნებს და ის სხვა მიზნებისაა მიმართული. იმდენად ბუნდოვანი არის ის დეფინიციები, რომელიც კანონპროექტში არის, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი, რომ აბსოლუტურად ზრდის იმ რისკებს, რომ საერთოდ დაუცველი გახდება კულტურ მემკვიდრეობის ძეგლის მქონე შენობები და ზრდის სუბიექტურად გადაწყვეტილების მიღების საშუალებას. თემაზე სასაუბროდ დღეს მაცნე სტუდიაში საზოგადოება ბათუმის წარმომადგენელი შოთა გუჯაბიძე მოვიწვით. დიდი მადლობა შოთა სტუდიაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევით. თქვენი ორგანიზაცია არის ერთ-ერთი იმ 11-თაგანი, რომელმაც პეტიციაზე ხელმოწერების შეგროვების ინიციატივა დააყენა. რა არის მთავარი მიზანი და რა გამოიწვია თქვენი პროტესტი პირველ რიგში ამ კანონთან მიმართებაში? პირველ რიგში პროტესტი ფიქრობ ბუნებრივი არის, იმიტომ რომ კულტურული მემკვიდრეობა ბათუმში საქართველოს ზოგადად ძალიან ძიმე დღეში არის და პლუს ამ კანონის მიღება იქნება გაჭირებულისთვის აღმარჩეფის მიწევა და პროტესტი ბუნებრივიც არის და ვცდილობთ, რომ იქნება რამენაირად დაინახოს პარლამენტმა, მთავრობამ, რომ საზოგადოებაში არის ამის შესახებ არა საზოგადოებაში არის პროტესტი და დამოკიდებულება არის ცუდი. შესაბამისად, ეს მართლა უთხრათ ამის დიდი იმედი არ მაქვს, რომ ამას გაითვალისწინებს ხელისუფლება და ამ შემთხვევაში პარლამენტი, მაგრამ ვფიქრობ, რომ რაღაც პროტესტა ბრძოლას ყოველთვის აქვს ასე. ერთ-ერთი მთავარი გაურკვევლობა, რამაც ტერმინებმა, შემდეგმა ტერმინებმა გამოიწვია, განსაკუთრებული შემთხვევა და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა. ამ ტერმინების ირგვლივ იურისტებიც შემოვისმენთ რეპორტაჟიდან და ზოგადად მოქალაქეები აცხადებენ, რომ ძალიან ფართო მცნება და რთული დასამტკიცებელი იქნება სახელმწიფოს მხრიდან რა იგულისხმება სახელმწიფოებრივი მნიშვნელობაში, რა შეიძლება განმარტოს და ზუსტი დეფინიცია მისცეს ამ ტერმინს. ეს მოდებრივიც არის, სწორედ იმ პოლიტიკის გაგზელება არის, რომ რაღაც შაბდო ისეთი ბუნდოვანი, რომ შიგნით შეგვიდეთ ადვილად შეგეთვლის ლავირება, რომ აი რაღაც კონკრეტულ შემთხვევას არ ვიცი მე რა არის სიმართლე, რომ გითხოთ ეს რაღაც მინისტრს, რომ ქუსლში ეკალი შეესოს და მომდეს უცებ რაღაც იმ ეკლის გამო რაღაც სისულელების გაკეთება, ალბათ ამის უფლებას ექნება, იმიტომ რომ ეს თვითონ გადაწყვეტს, რომ ეს არის სახელმწიფო მნიშვნელობის შემთხვევა და ასე შემდეგ. ჩვენ მოვისმინეთ შოთა კულტურის მინისტრის კომენტარი ერთ-ერთ ტელევიზიასთან, ან გულში გააკეთა კომენტარი და აღნიშნა, რომ აუცილებელია ოქროს შუალედის მოძებნა. ჩვენ დღეს ვცდილობდით მასთან დაკავშირებას, თუმცა სამწუხაროდ ჩვენი კონტაქტი ამდრომდე ვერ შედგა. ძალიან საინტერესოა, რა იგულისხმება ოქროს შუალედში საზოგადოებისთვის და ალბათ თქვენთვისაც და რას ფიქრობთ? მე ვერ გავიგე სიმართლე გითხრათ და ძალიანაც პრინციპში ის გავიგე, რომ ძალიან პრინციპი არ გააჩნია ამ ადამიანს რაღაც კონკრეტული ხედვა, უფრო თავისი უპრინციპებლობის და დამადასტურებელია, იმიტომ რომ არ უნდა თქვა რაღაც ეთობა ხელისუფლების ძინავდე წასვლა, არც ის უნდა რომ საზოგადოების ძინავდე წავიდეს და ჩემი თვითონ აქვს სწორედ ოქროს შუალედის საზომი და არა კანონმდებლობა. ღია უნდა და ფიქსირო საკუთარი პოზიცია, ეს არის მოღალატებული ნაბიჯი კულტურული მემკვიდრეობისადმი, თუ რაიმე რეალურად ახლა კულტურის მინისტრი არის კაცი, თუ კი რაიმე რეალურად სიმდიდრე ქვეყანაში გაგვაჩნია, ეკონომიკა ჩვენ არ გვაქვს, სპორტი ისი რამგმარობა ჩვენ არ ვიცით, აი კულტურის გარდა რაც რაღაც საუკუნეების განმავლობაში არის შექმნილი, არანაირი ღირებულება სახელმწიფოში არ არსებობს გასაგებია ამ შემთხვევაში.
შემთხვევაში ეკონომიკის მინისტრის პოზიციაც, რომ რაღაცა თითქოს ეკონომიური რათულები აქვს, რაშიც ღრმად მეპარება ეჭვი. და ღიად უნდა დააფიქსიროს, რომ ეს არის ძალიან ცული სახელმწიფოსთვის, ეს არის ღალატი. დააფიქსიროს თავის პოზიცია, რა ვიცი, ამ გადადგეს, ამ პროტესტი გამოცხადოს, ან თავი დაიწვას, ან რა ვიცი რაღაცა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის პირადი კონკრეტული პასუხისმგებლობა ამ კონკრეტული მინისტრის, რომ რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე ფიქრობ, რომ ბატონო დიშარი არის საქართველოს მოქალაქე და არა მინისტრი, მინისტრიც არ არის, მაგრამ ფიქრობ, ეს მეორე ხარისხოვანია და საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიციები და გადაწყვეტილება და ზარდ გამოთქვეს პროტესტი ამის შესახებ და რა უშენ და ვისის ინდისის და ნამუსის მეთოდით. თუ გაქვთ ინფორმაცია ბათუმში როგორი მდგომარეობა დღეისათვის, რამდენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი გადაურჩა წინა ხელისუფლების დროს ინვესტორების მიერ შესყიდვას, ანუ რაღაც სხვადასხვა ობიექტების გახსნას, მსგავს პრობლემას რამდენი ობიექტი გადაურჩა და თუ გაქვთ ინფორმაცია მათ მიმართ რაიმე, ან მათ ხომ არ არის დაგეგმილი უკვე გადარჩენილ შენობებში რაიმე ტიპის დაწესებულებების გახსნა ან ინვესტიციები ცების განხორციელება. სიმართლე გითხრათ, ეგ არ ვიცი და ნაკლებად მაინტერესებს. შემი ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში პირველ ხარისხოვანი არის რამენერად გადარჩეს ძელი განადგურებაზე. იქ რა ფუნქცია იქნება, ეგ დამატებით ვიცით ახლა რაც ხდება, ძირითადად იმართება რაც კაზინოები, კომერციული დაწესებულები, ბანკები, სამინისტროები, სამინისტროები რა იყო. სასტუმროები, ბორდელები და ასე შემდეგ. პეტიციაში წავი კითხეთ, რომ თქვენი პროტესტი უკავშირდებოდა ასევე საჯარო დისკუსიებსაც. თქვენ აღნიშნავთ, რომ კან პროექტის მომზადების დროს არ იყო შესაბამისი ორგანიზაციების დაინტერესებული პირები, არ ქონდათ შესაძლებლობა ჩართულიყვნენ ამ პროცესში და საჯარო დისკუსიებში მიიღოთ მონაწილეობა. თქვენი აზრით, რატომ მოხდა ასე შეფარულად, თუ შეიძლება ვთქვა, კან პროექტზე მუშაობა და რატომ არ გაითვალისწინეს მოქალაქეების და საზოგადოების დიდი ნაწილის აზრი? ეგ უკვე ერთი წელი უკვე ხელისუფლება და ძალიან კარგად ჩანს რამდენად დაინტერესებს საზოგადოებრივი საზოგადოების აზრი. იმიტომ ეს არის პირდაპირ გაგრძელება იმ პოლიტიკისა, რაც დაამკვიდრა წინა ხელისუფლება. სიმართლე რომ ვთქვა, წინა ხელისუფლებასაც რაღაც დრო დაჭირდა, სანამ ამ პოლიტიკას ჩამოაყალიბდა რა სანამ ამ მექანიზმს მოძებნი და რა შეიძლება დაანგრიო, ამ დანგრევის ხარჯზე რა მოგება შეიძლება ნახო, ვინ რა ფული გააკეთოს, ვინ რა ქთამი აიღოს და აი ამ გამზადებულ სისტემაში მოვიდა ეს კორუფციას შეუწყობს მნიშვნელოვნად ხელს მიიჩნევთ ხო? კორუფციას შემიძლია უფრო ნაკლებად შეუწყოს, იმიტომ რომ ამ კორუფციის გაправება მოხდება რეალურად და კანონდარგვა ალბათ უფრო კანონიერად დავანგრევთ, კანონიერად გავანადგურებთ კულტურის ძეგლებზე. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რომ რამდენი კულტურის ძეგლი არის ბათუმში, არის დაახლოებით უარსობი 253 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ამის დაახლოებით ალბათ 10%-იც არ იქნება, რაც არის ეროვნული მნიშვნელობის კულტურის ძეგლი და ბატონი ეკონომიკის მინისტრის ეს ინიციატივა სწორედ ეხება იმ ძეგლებს, რომელიც არ არის ეროვნული მნიშვნელობის, ანუ ადგილობრივი მნიშვნელობის ძეგლი არის. თან ისეთი მეგობრებს ეგ ინტერვიუ ნახეთ, როცა ის ამბობდა, რომ ეს ეხება მხოლოდ ეროვნული არა ეროვნული და ადგილობრივი მნიშვნელობის და რაღაც თითქოს ამის შეღავაც მიწევდა, რომ იმას დავაყოლეს კი არა, რაც იმას ვანდროთ მარტო. ხო, აი საინტერესოა თქვენი პოზიცია, თქვენ ადამიანების ჯგუფი, რომლებიც წრების განმავლობაში იცავდით ორივე ტიპის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს. ამ შემთხვევაში ეს არის ზუსტი განსაზღვრება, რომელს დავანგრევთ, რომელს არა? ანუ სწორია თუ არა ეს მიდგომა საკითხისადმი? იცით, ეროვნული და ადგილობრივი მნიშვნელობის კულტურის ძეგლი სტატუსის არის მაინც ადამიანების გადასაწყვეტი იმ ადამიანებთან ჯგუფმა, რომელმაც გადაწყვიტა შეადგინა ეს სია, რომელიღაცას ეს კატეგორია მიენიჭა, რომელიღაცას არ მიენიჭა, რომელიღაცას საერთოდ არ მიენიჭა, რაც შეიძლება მეორე სპეციალისტი ამას არ ეთანხმებოდეს, ან მეორე ეთანხმებოდე, ან მეტნაკლებად საქმე შეხედული ადამიანი. მაინც რაღაც გემოვნების გადასაწყვეტი არის, აი აშკარად არ მაგრამ რაღაც აი რაღაც მომენტში როცა იხლის თავს რაღაც რამდენიმე პარამეტრი შეერთობლიობა, იქ შეიძლება რაღაც ლავირება მოახდინოს. აი თუნდაც მაგალითად პოსტა ვერანაირად ვერ შეუშალა ეროვნული კონსტიტუციის ვერანაირად ვერ შეუშალა ხელი დანგრევაში და ახალ დინისიამოვნებით ინგრევა თუნდაც ადგილობრივი მნიშვნელობის. რას ფიქრობთ თქვენ, ეს პეტიცია ხელმოწერების შეგროვება შეძლებს თუ არა პროცესის შეჩერებას, ან გადაწყვეტილების მიღების დროს იქნება თუ არა შესაბამისი პირების მიერ გათვალისწინებული? როგორი მოლოდინი გაქვთ? მე ფიქრობ, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, მიუხედავად იმისა, რომ ვიტყვი მკლავ ის განსხვავებაზე ვარ და ვფიქრობ, რომ ხალხის რაოდენობა, რომ კლად ისეც არ არის საქმე, რომ ამ დემონტაჟს ფეხზე გვეკიდოს ჩვენ
ამ კულტურული მემკვიდრეობა ამას დაინახავდეს ხელისუფლება მე ფიქრობ რომ ამას აზრი აუტებებიც იქიდე რა თქმა უნდა თქვენსაო პეტიციაში შეთა წავიკითხე რომ პარლამენტი კანონ პროექტს დაჩქარებული წესით განიხილავს და აქვე თქვენ გამოთქვით საშიშროება რომ ეს არიძლევა საშუალებას სწორედ ამ დაჩქარებული წესით განხილვის დროს არიძლევა საშუალებას სხვა დაინტერესებული პირებიც ჩაერთნონ და მიიღონ მონაწილეობა ამ განხილვაში ნუ სწორედ ამიტომ გააკეთეს რომ აცდენ ამ პროცედურას თქო საზოგადოების გან პროტესტ რომელსაც მეტნაკლებად მაგრამ მაინც ვითვალისწინებთ ხელისუფლება ყოველ შემთხვევაში ფასადზე მაინც ამიშავებს შეგვეს და ვიცი რომ ახლა არის პროცედურული დარგი თუ რაღაც სწორედ შეიძლება მომხრის გამო სიმართლე ვთქვათ მანდამენტს ვერ უკვე ამ კალენდრულობაში და მაგრამ იქნება ალბათ აუცილებლად ჩაასწორო მე რაღაც შეცდომარი და მეორეჯერ გაიტანებენ ან დაამტკიცებენ არა მე ვიცი რომ პარლამენტში ბევრი წინააღმდეგი არის ამისი ამ კანონის მაგრამ აი რამდენად იქნება ამისი გულისხმობთ ვისგან შეიძლება მე ვიცი კაზე საუბრებიდან ახლა ვიცი რამდენად მოგს ამისი ხმამაღლა თქმის უფლება ამ რამდენად თავშევი კარგი მაგრამ უკვე ის არის ზოგიჭირი რომ მარგებელია ნაციონალების იმედი რომ იქნება კაც იმდონეზე რომ წახდები ფიქრობ რომ ნაციონალები ამ შემთხვევაში არ დაუჭიროს ამ ფიქრობ რომ საპარლამენტო უმცირესობამ შესაძლოა არ დაუჭიროს ამ კანონს პროექტს ახან ერთმანეთი ჯინზი არიან შეიძლება ამ სიტუაციით ისარგებლოს დროებით ალბათ მაინც კულტურული უმრავლესობის განწყობის შესახებ ხო რა გაქვთ რაიმე უმრავლესობა როგორც წესი ის ყველა პარლამენტში და მათ შორის შემოსა ვართ გამონაკლისი იციან ხელის აწევა დაშვება ჭამა და მონელება და მე სიმართლე გითხრათ ამ ხალხის იმედი დიდად არ მქონს და რა შეეხება პეტიციას ამ წუთისთვის რა ინფორმაცია გაქვთ რამდენმა ადამიანმა მოაწერა პეტიცია 6-ამდე იყო აი წამოსვლის წინ ნახე და ორგანიზაცია იყო დაახლოებით 30-ამდე კარგი ძალიან დიდი მადლობა ტელემაყურებელს შევახსენებ სტუდიაში საზოგადოება ბათუმის წარმომადგენელი შოთა გუჯაბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში გამოგზავნეთ გამოშვებას